გვაჩვენეს კომპიუტერით სხვა ადგილი და მოგცენ სხვა კუთხე. Არ დამირღვევი არაფერი, გადავიხადეთ ყველა გადასახდელები, გადავიხადეთ რემონტის ფულიც, რომ მივედი და ვნახე, მოვედი ბატონ ირაკლისთან, დირექტორთან და ვუთხარი, მე მაგი ბინა არ მინდა, მაგი ბინა კი არა, გასტილნიცა გავლით, რომ კაცმა გაიაროს და დარჩეს. Და მე არ მინდა ასეთი ბინა მეთქი. გაგიყიდიო მითხრა, ერთი წელი ვუცადე, გამიყიდე მეთქი. Nu, armindu da pirovnebis tsqeniloba. Erti tseli gavida, ver gamiqida. Ekhla shevitane sasamartloshi. Es bina iqo satskhovrebeli parti. Vnakhet, davinakhet qolaperi. Sartuli iqo mekhute, sartuli gakhda mekse. Khedi iqo zghvisken, megre khedi gakhda sva mkhares da. Es qolaperi chventvis sakmanisia, memguni agerichis ara sakmanisi. Orbi jgubs ara erti adamiani edaveba. Chven ukve meramdene vart, ro mag organizatsias vedavebit. Am chinis ganmalobashi vekhvetet, ro dagvebrunet chvenit tanha. Ჩვენ გვინდა ბინა, არა საცხოვრებელი, ვისა გასტინიცის ბინა. სანამ დამთავრდებოდა ამ ბინის მშენებლობა, თვითნებურად შეუცვალა სტატუსი ორბი ჯგუფმა ამ ფარს და გადაარქვა სასტუმრო. სასტუმრო არის მოგეხსენებათ კომერციული ფარტის კონე და კომერციული, როდესაც არც არის მოქალაქე უკვე იხდის უფრო მეტ გადასახადებს, როგორც წყალზე, დენზე, სუქზე და სხვადასხვა იმებზე. ამიტომ ჩვენ ევედავებით, რომ ჩვენ რადგანაც ჩემი მარწმუნებლის, რა ქვია, ინტერესები დაირღვა ამით, ვითხოვთ, რომ გაუქმდეს ეს ხელშეკრულება და დაგუბრუნდეს ის თანხა, რაც გადახდილი გვაქვს.